ჩვენი გადაცემა ეძღვნება ახალ წელს, უბრალოდ ძველ წლებს, როდესაც ახალ წელს ხდებოდნენ, გულისხმობ გასულ საუკუნეს, გულისხმობ მე-19 საუკუნეს და გულისხმობ პირველ რიგში ბუნებრივია იმ გამოცემებს, რომელსაც ინახავს ამ თვალსაზრისით ეროვნული ბიბლიოთეკა, როგორც წიგნებს, ასევე პერიოდულ გამოცემებს, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება თვალის გადავლება იმ წარსულისთვის ამ თვალსაზრისით, რომელიც ჩვენ გამოვიარეთ. რა იცვლებოდა, რა კონტექსტის მატარებელი იყო სხვადასხვა პერიოდში საახალწლო მიოცვა, როგორ ვითარდებოდა ეს ყველაფერი, ანუ ვითარდებოდა თუ არა საერთოდ, მე გულისხმობ გემოვნების თვალსაზრისით და ინფორმაციულობის თვალსაზრისით პირველ რიგში, იმიტომ რომ სხვადასხვა ეპოქას ბუნებრივია სხვადასხვა ნიშა გააჩნია მიმართულებით. ამ ყველაფერზე ჩვენი ბიბლიოთეკის თანამშრომლები გესაუბრებიან, ძალიან ბევრ საინტერესოს გაიგებთ, მათ შორის ახალისოსაც, ასე რომ ისინი გაგიწყვებიან ახლა აი ამ ისტორიაში, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ექსკურსით. ჩვენ ბიბლიოთეკაში არის დაცული ეროვნული ბიბლიოთეკის ყველაზე დიდარი კოლექცია, ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი, ეს არის ჩვენი ეროვნული ბიბლიოგრაფიის კოლექცია და ჩვენ გადავარჩიეთ ის ლიტერატურა, რომელიც არის დაკავშირებული ახალ წელთან. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ უკვე და ვაჩვენოთ სურათი, თუ რა წიგნები გამოდიოდა ძველად, თუმცა 1869 წლიდან, 1874 წლიდან ის ლიტერატურა, რომელიც არის ახალ წელთან დაკავშირებით, აი ქალბატონ მაიას ხელში უჭირავს ის წიგნი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი წიგნი, რომელიც დაკავშირებული არის ახალ წელთან. საერთოდ ახალ წელთან ბევრი წიგნი და გამოცემა არსებობს, განსაკუთრებით მხატვრული ლიტერატურა ბევრი და ეს არის ერთ-ერთი ძველი, რომელსაც აწერია საახალწლო ხუმრობა აკაკი წერეთლისა, 1874 წელს არის გამოცემული. ახლა წარმოიდგინეთ, აკაკი წერეთელი სადაც ცნობილი იყო როგორც ენაკვიმატიკაცი და ასეთი სახელწოდებით წიგნი და რო გამოვიდო და როგორი პოპულარობით ისარგებლებდა ხალხში. ამავე დროს არის კიდევ ასეთი საახალწლო კრებული, მართალია მცირე ზომის არის, მაგრამ შედგენილი ნიკო ნიკოლაძის არის. საგან, აი ნახეთ, უდა რესტავრირებულია, ძველი წიგნია და მასში შევიდა აი ახალწელთან დაკავშირებული სხვადასხვა ნაწარმოები. აი პირველი მაგალითად ლუდოვიკ ჰალევის მოთხრობა ფრანგულიდან ნათარგმნი სიზმარი. გარდა ამისა, მე-19 საუკუნეში პერიოდიკაშიც, ძველ ჟურნალებში იბეჭდებოდა საახალწლო მასალები საცნობარო ხასიათის, აი მაგალითად ჟურნალ წყემსში 1897 წლის ნომერია ესა და არის საახალწლო. და საერთოდ ახალი წელი, როცა ვფიქრობ, რატომ უყვარს ხალხს, ძალიან ბევრისგან გამიგონია, რომ ეს არის, ეს დღესასწაული არის მისთვის ყველაზე საყვარელი დღესასწაული და ალბათ ბევრი მიზეზი არსებობს. ერთ-ერთი მიზეზი ალბათ სიტყვა ახალთანაც არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ქრონოლოგიურად ახალი იწყება და ახალი იმედებია, უჩნდება ადამიანს, რაც ძველ წელიწადს ვერ შეასრულა, იქნებ ახალ წელიწადს მაინც შეასრულოს და აი ამასთან დაკავშირებით სწორედ ძალიან მომეწონა აი ამ მე-19 საუკუნის ჟურნალში ეს სიტყვები, რაც ახალ წელს ახალწლოთ იყო ნათქვამი. აი მე წაგეკითხავთ. ახალი წლის პირველი დღე ითვლება ბედნიერ დღეთ. ხედავთ, რომ სოფლებში ყველანი ემზადებიან, ყველანი რაღაც სიამოვნებას გრძნობენ, ყველა სურს სოფლის მუდმივი ვარამი დაევიწყოს, ჯავრი გადაჰყარონ და ერთი დღის სიამოვნება მაინც მოვფინონ გულსა. ამ დღეს თუ ვინმე მცუდი რამ გვექადა, დიდად გვეწყინება, ყველას უდევს ჯიბეში ვაშლი, მსხალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ აღწერილია ძალიან ბედნიერი ის წუთები და ის საათები, რომელიც ახალ წელთან არის დაკავშირებული. მე მინდა ამავე დროს ამის ფონზე წარმოგიდგინოთ ერთი გამოცემა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კურიოზული. ეს არის სახელმძღვანელო მასალების კრებული საზამთრო არდადაგების შესახებ. 1940 წელს არის გამოცემული. აქ არის სამი თავისგან შედგება ეს წიგნი, ესე იგი პირველი თავი არის საზამთრო არდადაგების შესახებ, მეორე არის ანტის საშობაო კომპანიის ჩატარების შესახებ და საახალწლო ნაძვის ხის მოწყობის შესახებ. საინტერესოა იმით, რომ 1940 წელს უშუალოდ ბრძანება გამოიცა, რომელიც არის აჭარის და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განსახკომებს, სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის განათლების განყოფილებას, ყველა რაიონის და ქალაქის განათლების განყოფილების გამგეებს, სკოლების და საბავშვო სახლების დირექტორებს. ამას ხელს აწერს განათლების სახალხო კომისარი კიკნაძე. 1940 წელს, ესე იგი, სტალინმა ნება დართო, რომ ბავშვებისთვის ნაძვის ხე გაეკეთებინა.
გააკეთებინათ. ეს იყო პირველი წელი, რომელსაც ოფიციალურად ნაძვისხის გააკეთების შესაძლებლობა მიეცა ქართულ ოჯახებს და აქ წერია, რომ ნაძვის ხე უნდა გახდეს საბჭოთა ბავშვების ბედნიერი და საამური ცხოვრების ამსახველი, რაც შექმნილია ჩვენს ქვეყანაში ბავშვზე პარტიისა და მთავრობის და პირადად ამხანაგის სტალინის უდიდესი მზრუნველობით. ნაძვისხის მორთულობა, სათამაშოები, ჩატარებული მუსიკა და სიმღერა, ყველა სახის თამაშობანი ნაირ-ნაირ ფერადებით უნდა ასახავდეს იმ მიღწევებს, რაც ჩვენს უძლეველ ქვეყანას 1941 წლის მიჯნაზე მოეპოვება. არ ვიცით ეს რამ გამოიწვია ნაძვისხის უკვე ოფიციალურად და შემოტანა უკვე საბჭოთა სინამდვილეში, მაგრამ ეს ასე იყო და აქ წერია, როგორ ნაძვისხეზე რეები უნდა დაიკიდოს, მაგალითად აიკრძალოს ბავშვების და მოზრდილების ბამბის, მარლის, ქაღალდის და სხვა კოსტუმების ჩაცმა, რომლებიცაც ადვილად უჩდება ცეცხლიო. Ну, ამაზე ფრთხილობდნენ. Და ასევე ამ ნაძვისხეზე უნდა იყოს აუცილებლად ვარსკვლავი, წითელი ვარსკვლავი და აქვე არის აი ეს ანტისაშობაო ღონისძიებების ჩატარების შესახებ, სადაც წერია, რომ ბავშვებს უნდა აუხსნან, რომ შობა ეს არის ტყუილი, რომ ახალი წელი ეს არის ელემენტარულად კალენდარული ბოლო დღე და არა რაღაცა დაკავშირებული რაღაც შობასთან და რაღაც რელიგიურ დღესასწაულთან. ეს ერთ-ერთი იშვიათი გამოცემა და მხოლოდ ჩვენს ბიბლიოთეკაში ინახება ეს გამოცემა, 1940 წლით არის დათარიღებული. ის უფასოდ რიგდებოდა, აი აქ არის მითითებული, რომ ის არის უფასოდ დასარიგებელი სკოლებში. ამავე დროს ძალიან საინტერესო არის სტალინის გარდაცვალების წელს, 53 წელს გამოვიდა ახალი წელი. ეს არის ახალი წლის ჩატარებისთვის სრულიად საკმარისი იყო ეს წიგნი, რომ ჩაეტარებინათ. წიგნი იწყება ლენინის და სტალინის ბიოგრაფიით, შემდეგ კი იწყება ეს მოთხრობები პატარ-პატარა, შიგადაში ქართულიც არის შერეული, მაგრამ ჩანს, რომ რუსულიდან არის ნათარგმნი და ბოლოში არის ის სათამაშოების სარეკომენდაციო ხასიათის თამაშები არის, აი რომელიც ბავშვის განვითარებას უწყობდა ხელს. აი ერთ-ერთი საინტერესო კროსვორდია გაკეთებული, მოკავშირე რესპუბლიკები და აქ უნდა ჩაეწერა ადამიანს მაგალითად აი მოკავშირეთა რესპუბლიკის სახელები და ნახეთ რა ცოტა იყო მაშინ მოკავშირე რესპუბლიკები და ესე იყო გაკეთებული ესა მოკავშირე რესპუბლიკის დედაქალაქები და ჩანს აი ეს ისინი მაგალითად მერე შინაური ცხოველები, გარეული ცხოველები, ცისარტყელა, აქ უკვე აქ არა ჩანს რამე კი პოლიტიკა, მაგრამ ყველაზე საინტერესო არის ის, რომ აი ამ წიგნში მთლიანად, აბსოლუტურად ეს წიგნი არის პატარ-პატარა საბჭოთა მოთხრობები ახალწელთან დაკავშირებით და ძალიან ესეთ ლამაზად გაფორმებული წიგნი არის, მაგრამ ცოტა პოლიტიზირებული არის. ამავე დროს საინტერესო არის უკვე ჩვენ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ უკვე და დანგრევის პერიოდში დაიწყო უკვე ახალი გამომცემლობების გამოცემა, შექმნა უკვე ქართული დემოკრატიული უკვე პირველი ესე იგი არ იყოს არასახელმწიფო სტამბების, რომლებიც ზუსტად დაიწყეს საახალწლო და საშობაო ილია ჭავჭავაძის სტატიების გამოქვეყნება. ჩანს კიდეც ესეც რა დაბალ დონეზე არის შესრულებული, მაგრამ ქართველებმა პირველი რაც გამოაქვეყნეს იყო საბავშვო საახალწლო გამოცემები. აი ეს არის ჩვენი საინტერესოა კიდევ ერთი გამოცემა ლევან. ეს შობის დღესასწაულის შესახებ 1931 წელს დაიბეჭდა სოლომონ უბანაიშვილის. სოლათაშვილის სამჯერ გამოიცა. ახლა შობა ქრონოლოგიურად შობა და ახალი წელი რაღაც ახლო იყო ერთმანეთთან, ამ დღესასწაულსაც ტრადიციულად შობა ახალი წელს დღესასწაული ერქვა, მაგრამ საბჭოთა პერიოდში მოგეხსენებათ ეს ანტირელიგიური კამპანია მიმდინარეობდა და შობის დღესასწაულის შესახებ აი უბანაიშვილის წიგნი გამოვიდა. თითქოს დასაწყისში ისე არის, რომ ფაქტობრივად რა თქმა უნდა ეს არის მისი საწინააღმდეგო დაწერილი ანტირელიგიური წიგნი და აგერ წერია კიდეც აი ერთ-ერთი ფრაგმენტით: გადაჭრით შეიძლება ითქვას, რომ არავით არის სახარება სინამდვილეში ადგილი არ ქონია. ეს არის ზღაპარი, რომელიც რამდენიმე ათას წლის წინ ქრისტიანობამდე ძველი აღთქმის წიგნებში აღნიშნეს და რომლიდანაც თავის სახარებაში გადმოიტანა ლუკამ და მერე მოყავს და მოყავს და დასამტკიცებელი საბუთები, მაგრამ თავი ის არის, რომ ფაქტობრივად 30-იან წლებში ეს ისეთი წიგნი საცნობაროსავით არის, როცა სახარება აღარავინ არ კითხულობდა და აი ამ წიგნით შეიძლებოდა სახარების შინაარსის გაცნობა. და ამით საინტერესო გამოცემა არის ძალიან.
ისევ 30-იან წლებში არის კიდევ საცნობარო ხასიათის, აი ახალი წელს დღესასწაულებთან დაკავშირებული აი ეს პატარა ბროშურები. მოდი და გაჩვენოთ ეს ბროშურები. ეს არის იგივე სოლომონ უბანეიშვილის ახალი წელიწადი, იქ შობის დღესასწაულზე იყო. აი სერგი მაკალათიას ახალი წელიწადი საქართველოში, სადაც მიმოიხილავს თუ როგორ აღნიშნავდნენ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ამ დღესასწაულს. საერთოდ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში, სხვადასხვა მხარეს სხვადასხვანაირად აღნიშნავენ და ამ პატარა ქვეყანაში, საქართველოშიც განსხვავებულად აღნიშნავდნენ ხოლმე ახალი წლის დღესასწაულებს. ერთი გამოცემა არის ძალიან იშვიათი გამოცემა, ეს არის 1911 წელს გამოიცა საახალწლო მასალების კრებული, ნომერი 1, ახალი წელი. და აი ამ ახალ წელს პირველი ეშმაკი არის გამოსახული ყდაზე. ჩვენ გაგვიკვირდა კიდევაც, რომ აი თვითონ დავაკვირდით ამ გამოცემას. საინტერესო იმითია, რომ ამაში არ ადამიანები 1911 წელი, ეს არ არის საბჭოთა პერიოდის გამოცემა, ეს არის ერთ-ერთი საინტერესო იმითი ეს გამოცემა, რომ 1911 წელს უკვე საზოგადოება დასცინის აი ამ ახალი წლის გატარებას, იმიტომ რომ იმდენად უჭირთ ქართველებს, რომ ისინი ამბობენ, რომ აი ეს ახალი წელი კი ჩავატარეთ, მაგრამ იგივე ცხოვრება იქნებაო. აი სათაური აქვს ესე: რაფერ მე ვიჯაყე. საახალწლო ამბავი გურიის ცხოვრებიდან და ჩანს, როგორ უჭვით მაშინ გურულებს და როგორ აი ეს დასცინიან კიდეც ხვალ შობა ჩვენი ხუცის დახჩობაო. ესე იგი, აქ ჩანს კიდეც ეკლესია მაშინდელი ეს საეგზარხოსო, როგორ ეზიზღებოდათ ქართველებს და ეს ეკლესია რო იყო აი ამ ახალ წლებზე, ეკლესიას შეზდიოდა რაღაც ისინი, რა ქვია, შეწირულობები, ეგრეთ წოდებული შეწირულები და საზოგადოება კი მშიერი კვდებოდა. აი აქ ჩანს კიდეც, რომ უკვე თვითონ 1917 წელს, 1918 წელს საქართველოში რატო მოხდა საზოგადოებისგან ეკლესიის განდგომა, რომ ის ეკლესია აი ამ ახალ წლებზე და აი ამ სარიტუალო დღესასწაულებში როგორ ყლიფავდა ხალხს და როგორ ართველდა უკანასკნელ ნაშობ დოლაც. ერთი გამოცემაა საინტერესო, კიდევ იოსებ გლიშაშვილის ძალიან საინტერესო ლექსია არის გამოქვეყნებული, ეს არის ჟურნალი „მნათობი“ 1951 წელს. და სასაცილო იმითია, რომ ახალი წლის ნომერში არის მითითებული, რომ 1902 წელს ბათუმში დაესწრო საიდუმლო კრება სტალინიო, რომელიც ახალი წლის ღამეს მოხდაო და აქ არის ლექსიც აი ესეთ პოლიტიზირებულია, რომ გაშლილი იყო ახალი წლის სუფრა, იყო კამათიც, მღერაც, კასკასიც, მაგრამ ამ ღამეს ყველაზე უფრო ფიქს მის ზემოდა ერთი ვაჟკაცი, ნუ მიხვდებით ეს ვაჟკაცი ვინც არის, და ღამის ოცნებამდე გაიმინდრა, ტონზე შემოჯდა ზამთრის ბეღურა და გამარჯვების ხმების საწინად კობამ დაიწყო ხასან ბეღურა. 1 იანვარი 1951 წელს დაუწერია ეს ლექსი და პირველივე აი ამ ჟურნალში არის გამოქვეყნებული. ამ ჟურნალში ბევრი საინტერესო პოლიტიზირებული ლექსია ახალ წელთან დაკავშირებით და აი ჩვენი სურათები, ჩვენი გამოცემებით საინტერესო სურათი შეგვიძლია შევქნათ რევოლუციამდელ საქართველოში ახალი წლის აღნიშნა, შემდგომში დემოკრატიული რესპუბლიკას დროს აღნიშნული გამოცემები გვაძლევენ სურათს, როგორ აღნიშნავდნენ დემოკრატიული რესპუბლიკაში ქართველები ახალ წელს, შემდეგ საბჭოთა პერიოდში და შემდეგ აი დღევანდელ დღემდე. და ჩანს კიდეც, რომ ეს ახალი წლები, წლის აღნიშნა რაღაც პერიოდში იყო გაჭირვების ფონზე, მეორე იყო საბჭოთა სისტემის შენების და აი მაშინდელი პოლიტიზირებული სიტუაცია და დღევანდელი სიტუაციაც აი ჩანს. მე მგონია, რომ აი ეს გამოცემები არის ისტორია აი ამ ქართული ახალი წლის აღნიშნის, ქართული ამ დღესასწაულის აღნიშნელი საინტერესო დოკუმენტებია.